ინფრასტრუქტურული სამუშაოები ახმეტაში მუნიციპალიტეტის მასშტაბით შიდა საუბნო გზები წესრიგდება. ამ ეტაპზე მაღალმთიან სოფელ ვეზებში უკვე დასრულდა ბეტონის საფარიანი გზის დაგება და ეწყობა სანიაღვრე არხები. სოფელში, რომელიც დაცლის საშიშროების წინაშე იდგა, გზა არასდროს ყოფილა. ახლა ვიმყოფებით ჩვენ სოფელ ვეძებში, სადაც აი ისტორიულად არასდროს არ ყოფილა ესეთი გზა. აქ სულ სანატრელი ყოველ წელს ხრეშავდით, იცით რომ ეს გზის მოხრეშვა და ეს დროებითია, ყოველ წვიმებზე ეს მაღალმთიან სოფელს მიეკუთვნება და მოკლედ სოფლის თხოვნა იყო ამ გზის რეაბილიტაცია ესეთი, მაგრამ თან მე მგონი იმედიც არ ქონდათ რომ ეს შეიძლებოდა განხორციელებულიყო, მაგრამ ჩვენ ხედავთ ეხლა უკვე სანიაღვრეების ჩალაგდება, რომ წვიმების დროს არ შეაწუხოს წვიმის წყალმა სოფელი. ამასთან ერთად ამ სოფლისთვის ეხლა დაგეგმილი გვაქვს კიდე ჭაბურღილის უკვე რომელიც გატენდერებულია და დაკონტრაქტებულია და დაიწყება ეხლა უახლოეს მომავალში და რა ვიცი, ეს იმედს გვაძლევს, რომ თვითონ ამ სოფელს თავისი ისტორიული მოსახლეობა დაუბრუნდება და აღდგება ეს სოფელი ერთ-ერთი ულამაზესი სოფელია.